საქართველოს ნაწილში კიბერშეტევა განხორციელდა როგორც 2018 წელს ერთ-ერთ ტელეკომპანიაზე, ასევე ერთ-ერთი მასშტაბური კიბერშეტევა განხორციელდა 2019 წლის ოქტომბერში, რომლის შედეგადაც რუსეთის აი ამ აგენტების ქმედებების გამო დაიბლოკა დაახლოებით 15,000-მდე საიტი. პრობლემები შეექმნა 2,000-მდე ორგანიზაცია საქართველოში. ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური თავდასხმა საქართველოს ისტორიაში რუსეთის მხრიდან კიბერშეტევების კუთხით. ერთ-ერთი ბოლო მათგანი ჩვენ ვიხილეთ ამ წელიწადში 2020 წელს სექტემბრის თვეში, როდესაც რუსეთმა ამ მსგავსი ანალოგიური შეტევა განახორციელა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს სერვერებზე და მის დაქვემდებარებულ უწყებებზე. როგორც ჩანს, ამ კიბერთავდასხმების ძირითადი განოპირობებელი მიზეზი არის, რომ რუსეთმა შექმნა წარმოდგენა ერთის ხრივ თავად რუსეთში, რომ სხვა ქვეყნებში, საქართველოში, საფრანგეთში და სხვა პოსტსაბჭოთა ქვეყნებში მათ შორის და ევროპის ქვეყნებში არასტაბილური ვითარება არის და მეორე ხრივ ეცადოს ამ არასტაბილურობის თავის სასიკეთოდ გამოყენებას.